აზერბაიჯანელები ვი დავით გარეჯის სადაო ტერიტორიაზე აღარ ჩანან, თუმცა უდაბნოს მონასტერში მისვლა კვლავ შეუძლებელია. გარეჯში ჩასულ დეპუტატებს და ჟურნალისტებს მონასტრისკენ ამჯერად ქართველი მესაზღვრეები არ უშვებენ. პირად საუბრებში მიზეზად ისინი ბილიკის დაზიანებას ასახელებენ და კამერების მიღმა სადაო ბილიკს აზერბაიჯანის საქართველოს საზღვრად მოიხსენიებენ. აზერბაიჯანელი მესაზღვრეები სადავო ბილიკზე უკვე მეორე დღეა აღარ გამოჩენილა, თუმცა ამჯერად უდაბნოს მონასტრისკენ გადაადგილებას მომლოცველებს და ტურისტებს ქართველი მესაზღვრეები უკრძალავენ. აზერბაიჯანელი გუშაგების უკან დახევის მიუხედავად გარეჯში ვითარება არ შეცვლილა. უდაბნოს მონასტერში არაფერი არ შეცვლილა. ერთადერთი რაც შეიცვალა, ეს არის რომ აზერბაიჯანელი მესაზღვრეების ნაცვლად დგანან ჩვენი მესაზღვრეები, თორემ დამოკიდებულება მომლოცველთათვის მომლოცველთა ტურისტებისადმი არის იგივე, მათ არ უშვებენ უდაბნოს მონასტერში. ჩვენც ვერ ჩავთვლით საკითხს გადაწყვეტილად, სანამ არ მოგვარდება საზღვრის საკითხი. გარეჯში ვითარება რომ არ შეცვლილა ქართველმა მესაზღვრეებმა გია ცაგარეიშვილსაც მიახვედრეს. გუშაგებმა სადავო ბილიკით მონასტრის მოსალოდსად არც დეპუტატი გაატარეს, რომელიც სიტუაციის ადგილზე გასაცნობად გარეჯში კოლეგებთან ერთად ჩავიდა. თუ ახლა ვინმეს გონია რომ რადგანაც ჩვენ აქ აზერბაიჯანელი მესაზღვრე არ შემოგვეფეთა და აქ შეიცვალა სიტუაცია, ეს არის მცთარი წარმოდგენა და შეხედულება აქ დგანან ქართველი მესაზღვრეები, რომლებიც ჩვენ არ გვიშვებენ ქვემოთ. ანუ ჩვენთვის დაკეტილია ქართულ მიწა-წყალზე ქართველი მესაზღვრეების მიერ ჩვენი გადაადგილება. მიუხედავად იმისა, რომ საზღვრის დამდგენ სპეციალურ კომისიას მუშაობა ჯერ არ დაუსრულებია, ქართველი გუშაგები ამ ტერიტორიას აზერბაიჯანის საქართველოს საზღვრად მოიხსენიებენ, თუმცა მხოლოდ პირად საუბრებში. არავის არ აქვს უფლება, მით უმეტეს ხელისუფლებას და მთავრობას ამტკიცოს, რომ ეს არის რაღაც საზღვარი საქართველოს და აზერბაიჯანს შორის. მით უმეტეს სანამ არ იქნება საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული. როდის გაირკვევა საბოლოოდ დავით გარეჯის უდაბნოს მონასტრის ბედი და როდიდან შეძლებენ მომლოცველები და ტურისტები უნიკალური ქართული ძეგლის მონახულებას, ჯერ კიდევ გაურკვეველია.